იაპონური კომპანია Sony მისი წარმოების სათამაშო კონსოლის ახალი თაობის PlayStation 5-ის გამოშვებას 2020 წელს გეგმავს. ამის შესახებ კორპორაციის მიერ გავრცელებულ განცხადებაში წერია. მისი შემქმნელები გვპირდებიან, რომ სიახლე ახალი gamepad-ით გამოვა, თამაშის დროს გაუმჯობესებული ვიბრაციით. მაგალითისთვის კონსოლზე ფეხბურთის მოთამაშეები იგრძნობენ მოედნის სველ და მშრალ საფარშორის თამაშის სხვაობას. PlayStation-ი პირველად 1994 წელს გამოვიდა. მაშინ მან ნამდვილი ფურორი მოახდინა სათამაშო კონსოლების ბაზარზე. ის იმ დროისთვის ყველაზე პოპულარული სათამაშო გახდა. 12 წლის განმავლობაში კომპანიამ 102 მილიონი კონსოლის გაყიდვა მოახერხა.